ვაშინგტონი და კიევი საუბარს ისევ ეცდებიან, ამჯერად სულ სხვა ქვეყანაში და სულ სხვა შემადგენლობით. სახელმწიფო მდივანი მარკო რუბიო საუდის არაბეთში უკვე გაფრინდა. ქალაქ ჯედაში უკრაინის დელეგაციასთან პირისპირ შეხვედრისას ამერიკელები იმას დააკვირდებიან, თუ რამდენადაა მონდომებული უკრაინა შტატებთან ჩვეული ურთიერთობების აღდგენით. რაც მთავარია იმით, თუ რამდენად დიდია უკრაინის ნება ომი რეალისტურად დასრულდეს. პრეზიდენტ ტრამპს კარგი მოლოდინები აქვს. ბევრი რამის მოლოდინი გვაქვს. საუდის არაბეთში დიდი შეხვედრა მოახლოვდა, რომელიც რუსეთის ჩართულობასაც გულისხმობს. იქ იქნება უკრაინა. ნახავთ რა იმის გაკეთება თუ შეგვიძლია. ამ კვირაში უკრაინამაც და რუსეთმაც ბევრი ადამიანი დაკარგა, ასე რომ ყველას სურს ომის დასრულება. დიდი პროგრესი გვექნება ამ კვირაში. ვფიქრობ, საუდის არაბეთში კარგი შედეგი გვექნება. ბევრი კარგი ადამიანია იქ ჩასული. ვფიქრობ, უკრაინა კარგად იმოქმედებს. ვფიქრობ, რუსეთიც კარგად იმოქმედებს. ვფიქრობ, ბევრი დიდი რამ მოხდება ამ კვირაში. იმედია, თუ მე შევძლებ ამ ადამიანების სიკვდილის დასრულებას, ბედნიერი ვიქნები. ამ წუთას არავის აქვს ბერკეტი ხელში, არც რუსეთს და არც უკრაინას. ჩვენ გვჭირდება შეთანხმება, რომ დამთავრდეს ეს უაზრო ომი. ჩვენ მას დავამთავრებთ. მოლაპარაკებებისას საუდის არაბეთში იქნება უკრაინის პრეზიდენტი ვოლოდიმირ ზელენსკიც, თუმცა არა უშუალოდ ამერიკელებთან სასაუბროთ, არამედ ქვეყნის ხელმძღვანელობასთან შესახვედრად. მისი ვიზიტი აქ რამდენიმე კვირის წინ გადაიდო. მას შემდეგ, რაც რუსეთსა და ამერიკას შორის ელ-რიადში გამართულ შეხვედრაზე უკრაინის ადგილი ვერ მოიძებნა. ამჯერად შეხვედრა სწორედ ორ სტრატეგიულ პარტნიორს შორის შედგება, თუმცა გართულებული ურთიერთობების პირობებში, კერძოდ იმ ფონზე, როდესაც ვაშინგტონს კიევისთვის სამხედრო დახმარება აქვს შეჩერებული და ჯერ კიდევ ბოლომდე არ აღმდგარა სადაზვერვო ინფორმაციის მიწოდება კიევისთვის. სწორედ ამიტომაა, რომ ამ შეხვედრისგან უკრაინის პრეზიდენტის მოლოდინები ქვეყნის მხარდაჭერასაც ეხება. მას ამერიკელებთან ურთიერთობებში კონსულტაციებს უკვე ლონდონიც უწევს. დიპლომატია ძლიერი იქნება მხოლოდ ძლიერი პოზიციებით ფრონტზე. ვაკეთებთ ყველაფერს, რომ უკრაინის ფრონტმა ყველა საჭიროება მიიღოს. ჩვენ გავაგრძელებთ იმაზე მუშაობას, რომ მოვაახლოვოთ მშვიდობა. იქნება ჩემი ვიზიტი საუდის არაბეთში. ასევე უკრაინული და ამერიკული ჯგუფები შეხვდებიან ერთმანეთს, რომელიც უკვე მომზადდა. ვიმედოვნებთ იმგვარ შედეგს, რომელიც მოაახლოვებს მშვიდობას და ასევე ჩვენს მხარდაჭერას გააგრძელებს. თუ ამერიკამ და უკრაინამ ამჯერად ერთმანეთს უკეთ გაუგეს, ამას შესაძლოა სამშვიდობო პროცესები დააჩქაროს. მოსკოვი პროცესს ყურადღებით დააკვირდება, რადგან არსებობს წინასწარი განწყობა, რომ ამ შეხვედრამ ბევრი რამ შეიძლება გადაწყვიტოს. თავად კრემლში კვლავ ამტკიცებენ, რომ მშვიდობის სურვილი არა მათ, არამედ უკრაინას აკლია. ეს იმ ფონზე, როდესაც 8 მარტს მათ მიერ ნასროლ 200-მდე დრონს დონეცკში 11 ადამიანი ემსხვერპლა. ფრონტის ხაზზე გამძაფრებულმა შეტევებმა ვაშინგტონი რუსეთის მისამართით სანქციების პერსპექტივაზეც კი აალაპარაკა. მოსკოვი ცდილობს სათავისო გზავნილებს ეორიენტირდეს. Здесь не важно, что мы ждем, здесь важно, что ждут Соединенные Штаты. არ აქვს მნიშვნელობა თუ რას ველით ჩვენ. მთავარია რას ელის ამერიკის შეერთებული შტატები. სხვადასხვა დონეზე ჩვენ არაერთ გზის მოვისმინეთ განცხადებები, რომ ამერიკის შეერთებული შტატები უკრაინის მხრიდან მშვიდობის ნების დემონსტრაციას ელის. სურთ თუ არა ზელენსკის რეჟიმის წევრებს ეს და თუ არა, აი ესაა ჩამოსაყალიბებელი. Вот с этим, конечно, очень важно и нужно определить. რუსულმა საფრთხემ და ამერიკის ახალი ადმინისტრაციის დამაბნეველმა ზომებმა ევროპას სერიოზული ნაბიჯებისკენ უკვე უბიძგა. 800 მილიარდ თავდაცვით ინიციატივასთან ერთად სულ უფრო აქტუალური ხდება ემანუელ მაკრონის გეგმა ევროპული ბირთვული ფარის შექმნასთან დაკავშირებით, რომელიც ბრიტანეთისა და საფრანგეთის ბირთვული არსენალის ხარჯზე სხვა ევროპული ქვეყნების დაცვას გულისხმობს. ბირთვული შესაძლებლობების გაზიარებას მიესალმებიან პოლონეთშიც. ამაზე საუბრობს გერმანიის კანცლერობის კანდიდატი ფრიდრიხ მერციც. თუმცა ამასთან ევროპელებს სურთ ამერიკის ბირთვული ქობინები ევროპაში დარჩეს. ატომური იარაღის გაზიარება არის საკითხი, რომელზეც ჩვენ უნდა ვისაუბროთ. ჩვენ ბირთვული შეკავების თვალსაზრისით ერთად უნდა გავძლიერდეთ. ჩვენ უნდა ვისაუბროთ ორივე ქვეყანასთან, საფრანგეთთან და ბრიტანეთთან, ასევე ამერიკული ბირთვული ფარის თვალსაზრისითაც, რომლის შენარჩუნებაც, რა თქმა უნდა, გვსურს. ჩვენ უფრო უსაფრთხოდ ვიქნებოდით თუ საკუთარი ბირთვული არსენალი გვექნებოდა. ამაში არანაირი ეჭვი არ არსებობს. ჩვენ ვხედავთ რა მოხდა ახლა უკრაინაში. ის თავდასხმის მსხვერპლი გახდა, რადგან დაკარგა თავისი ბირთვული იარაღი. მიუხედავად იმისა, თუ როგორ დასრულდება უკრაინის ომი, რუსეთისგან მომავალმა უცვლელმა საფრთხემ და ვაშინგტონში შეცვლილმა განწყობებმა ევროპელებს უკვე უბიძგა იზრუნონ თავდაცვის ავტონომიურობაზე. რაც შესაძლოა ევროპაში ახალი თავდაცვითი მექანიზმების საფუძვლადაც კი იქცეს.